საქართველოში კიდევ ერთი ბიზნესი თავის მოღვაწეობას ასრულებს. ამერიკული კომპანია Open Revolution-ი, რომელიც MobiPay სერვისითაა ცნობილი, თავის ქართულ პარტნიორებთან ურთიერთობას წყვეტს. არაოფიციალური მონაცემებით, კომპანიას ფინანსური პრობლემები ელექტრონული გადახდების ბაზარზე ახალი მსხვილი მოთამაშის შემოსვლას უკავშირდება, რომელსაც სავარაუდოდ ზურგს ხელისუფლების მაღალი რანგის პირები უმაგრებენ. Ამერიკული ოპერატორის თბილისის ოფისი მესამე დღეა დაკეტილია და ბიზნეს საქმიანობის აღნიშნული არანაირი ნიშანი აღარ აქვს. Компанияс, რომელსაც გასული 2 წლის განმავლობაში მობილური გადახდების სერვისში 3000 სავაჭრო პარტნიორი და 165000 მომხმარებელი ჰყავდა, ფინანსური პრობლემები მარტიდან დაიწყო. 20 მაისიდან კი MobiPay მომსახურება შეჩერებულია. ამჟამად ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს ქართულ პარტნიორებთან. ვთავაზობთ ბიზნეს მოდელის შემდგომ გამოყენებას MobiPay-ის პლატფორმის მუშაობის გასაგრძელებლად. იმედი გვაქვს, MobiPay-ის მომსახურება გაგრძელდება და საქართველოს მსოფლიოს მომსახურების ქსელს შეუერთდება. მომსახურების გასავითარებლად Open Revolution-მა ათეულობით მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელა. ფინანსური პრობლემები კი მას შემდეგ გაჩნდა, რაც მობილური გადახდების ბაზარზე გლობალური საბანკო ოპერატორ MasterCard-ის ქვებრენდის PayPass სერვისის შემოსვლის შესახებ გახდა ცნობილი. ბიზნეს ანალიტიკოსების შეფასებით, ბაზარზე ჩანაცვლების ტრადიციული სქემა ამუშავდა. რატომ ხდება ხოლმე ზოგადად სახელმწიფო რატო უტევს ბიზნესს, ან უნდა მეტი ფული ამოიღოს, ან უნდა იმ ბიზნეს სივრცეში ადგილი მოასწოროს და სხვა მოთამაშე შემოიყვანოს. ეკონომისტები ამერიკული კომპანიის კრახს საქართველოში არაჯანსაღ გარემოს მიაწერენ. მეწარმეთა დაცვის გარანტიები, თავისუფალი ვაჭრობისა და კონკურენციის სააგენტო, რომელიც ახალმიღებული კანონის შესაბამისად უნდა მოქმედებდეს, ჯერ სრულად ვერ მოქმედებს, ასევე კანონმდებლობაში გვაქვს ჩვენ გარკვეული ხარვეზები, ამიტომ თუ ესეთი რამ მოხდება პრაქტიკაში, ეს დღეს არსებული საკანონმდებლო ჩარჩოებიდან გამომდინარე თავისუფლად შესაძლებელია, რაც წესით არ უნდა იყოს. თბილისში Open Revolution-ის 25 თანამშრომელს ხელშეკრულება უკვე შეუწყდა. მანამდე კი კომპანიამ ფინანსური სირთულეების გამო 300 კონტრაქტორი დაითხოვა.